დილა მშვიდობის. გამოვედი დილით. გავისეირნო ეზოში. როგორ მიყვარს დილით გამოსვლა. გესმის, როგორ იღვიძებს შენთან ერთად სოფელი. ჭიკჭიკებენ ჩიტები. ზოგან უკვე ტრაქტორი იქოქება, სამუშაოდ მიდის ხალხი. მეც დავდივარ ეზოში და თან ვგეგმავ დღეს რა იქნება ჩემი გასაკეთებელი, რა გავაკეთო. შესანიშნავად ყვავის. ამ ვარდებს უკვე მოვუძებნი ადგილი. ვიცი სად დავრგავ, შემოდგომით გადავრგოთ ერთად. დიდები კი გაიზარდა აქ. ნუ არ ვიცოდი სად დამერგა. ახლა გადავრგავთ შემოდგომით. წვიმის მერე ქინძი საერთოდ გამიუბედურდა. აი ალბათ დღეს ამით დავსაქმდები. ქინძს ავახვევ. იმიტომ რომ თესლი მინდა ავიღო. მომიწევს ყურება ამ გაყვითლებული ბუჩქების, მაგრამ რა ვქნათ. როგორც ხახვი, არ ვიცი, პირველად მაქვს წელს ხახვი და არ ვიცი როდის უნდა ამოვიღო. როგორც ამიხსნეს, მთლიანად უნდა დაწვეს, გაუყვითლდეს ფოთლები. ნერვები კი მეშლება ესეთი სურათი რომ მაქვს თვალწინ, მაგრამ რა ვუყოთ. რა ვიცი, სულ უნდა გაყვითლდეს ფოთლები. პამიდორი ავახვიე გუშინ. არ გადავრგე და აქ დავტოვე. სადაც ძირითადი პამიდორი მაქვს, იქ არ წავიღე. იქაც ძალიან ახლო-ახლო მომიწია დარგვა პამიდორის. არა მაქვს ადგილი იქ.